Aldeva მოითხოვა America სახელმწიფო დეპარტამენტის დაკვეთით ჩატარებული ანგარიში სარეკომენდაციო ხასიათის დოკუმენტის დაუშვება მტკიცებულება ცნობა, რომელიც მოთავსებულია დაცვის მტკიცებულებებში. Ეს ნიშნავს იმას, რომ ბრალდებას პრაქტიკულად ჩამოყალიბებული აქვს თავისი განზრახვა, იმასთან დაკავშირებით, რომ მნიშვნელობა არ აქვს. Realurat, ბატონი მერაბიშვილი მართალია თუ არა ამ საქმეში, მათ სურთ მხოლოდ და მხოლოდ ერთი რამ, ეს ადამიანი იქნეს ცნობილი დამნაშავედ. Არათუ თავად დატოვა აღნიშნული ანგარიში თავის მტკიცებულებებში, რომელიც თავადვე მოიპოვა და ამერიკის საელჩომ საქართველოში გადაუგზავნა მათ, ხოლო შემდგომ თავად ბრალდებამ მოგვაწოდა დაცვას, არამედ მოითხოვა დაცვის მტკიცებულებებში არსებული აღნიშნული ანგარიშის